ჩვენი ლექციის წინა ნაწილში ვახსენეთ DX-ისი. აი სწორედ ახლა უფრო დაწვრილებით განვიხილავთ DX-ის ყველა სახეს. DX-ისი წარმოადგენს ენისა და კონტექსტის ურთიერთკავშირის ყველაზე უფრო ნათელ ასახვას თავად ენის სტრუქტურაში. ტერმინი მომდინარეობს ბერძნულიდან, სადაც იგი აღნიშნავდა მითითების აქტს. DX-ის პროტოტიპური ენობრივი საშუალებები არის ჩვენებითების ხმარება, პირველი და მეორე პირის ნაცვალსახელები, გრამატიკული დრო, დროისა და ადგილის ზოგიერთის მიზედა, მაგალითად maintenant, ici და სხვა გრამატიკული საშუალებები, რომლებიც დაკავშირებული არიან გამოთქმის გარემოებებთან. ამგვარად, გამოთქმა არის DX-ური, თუ მისი რეფერენტის განსაზღვრა შეიძლება მხოლოდ მოსაუბრეთა ვინაობასა თუ სიტუაციასთან მიმართებაში მათი ლაპარაკის მომენტში. ამ მნიშვნელობით DX-ური ელემენტები, DX-ური სიტყვები, წარმოადგენენ დისკურსის შეჭრას ენობრივი სისტემის შიგნით. მართლაც, მათი მნიშვნელობა მიანიშნებს მათ ხმარებაზე. რომან იაკობსონი ამ ელემენტებს უწოდებს შემაკავშირებლეს des embrayeurs, ვინაიდან მათი ფუნქცია არის სწორედ გამონათქვამის შეკავშირება გამოთქმის სიტუაციასთან. ეს არის პროცესი, რომელსაც საყოველთაოდ უწოდებენ აი ამ გამონათქვამის შეკავშირებას, embrayage énonciatif. DX-ისი ეხება გამოთქმის კონტექსტისა და კომუნიკაციური ეპიზოდის, კომუნიკაციური ამბის ნიშანთა კოდიფიკაციასა და გრამატიკალიზაციას. შედეგად იგი შეეხება აგრეთვე გამონათქვამის ინტერპრეტაციასა და გამოთქმის კონტექსტ შორის ურთიერთმიმართებას. მაგალითად, ვავიღოთ ça. ამ ნაცვალსახელის როგორც გამოთქმა, ასევე ინტერპრეტაცია მოითხოვს ისეთ კომუნიკაციურ სიტუაციას, რომელიც ერთგვარად ნათელი არის კომუნიკაციის პროტაგონისტებისათვის, ეგ მონაწილე პიროვნებებისათვის. მისი ინტერპრეტაციისათვის მსმენელმა უნდა იცოდეს კომუნიკაციური სიტუაცია, რათა მოახდინოს იმ ელემენტის იდენტიფიკაცია, რომელიც არის გამოხატული ნაცვალსახელით ça. DX-ური ელემენტები შეიძლება განვიხილოთ, როგორც გარკვეული რესურსი მოსაუბრეთათვის. ვინაიდან მათი არარსებობის შემთხვევაში მეტისმეტად საგრძნობი ხდება მათი მნიშვნელობა. ნათქვამის საილუსტრაციოდ შეგვიძლია მოვიყვანოთ პოეტური მაგალითი, სადაც ნათლად ჩანს, თუ რამდენად შეუძლებელია ზოგიერთი გამონათქვამის ინტერპრეტაცია DX-ური ელემენტების არარსებობის პირობებში. ძალიან გთხოვთ, კარგად წაიკითხოთ სახში და კარგად დაუკვირდეთ აი ამ ამონარიდს. Les pêcheurs ont remonté du fond une bouteille. Dedans, il y avait un papier et sur le papier les mots suivants. Au secours, je suis ici. L'océan m'a rejeté sur une île déserte. Je reste debout sur la rive et j'attends du secours. Hâtez-vous, je suis ici. Manque la date, sans doute est-il déjà trop tard. La bouteille aura longtemps flotté dans l'eau, dit le premier pêcheur. Et l'endroit n'est pas désigné, même l'océan, comment savoir lequel, dit le second pêcheur. Ni trop tard, ni trop loin, l'île ici, c'est partout, dit le troisième pêcheur. Un âge passa, il y eut un malaise, c'est le propre de vérité générale. იმისათვის, რათა უკეთ გავერკვეთ თუ რას წარმოადგენს DX-ისი, საჭიროა ერთმანეთისაგან განვასხვავოთ გამონათქვამის ორი სახე. ტიპიური გამონათქვამი énoncé type და კერძო გამონათქვამი énoncé occurrence. შესაძლებელია ჩამოვაყალიბოთ გამონათქვამის ცნების ორი დეფინიცია, იმის და მიხედვით განვიხილავთ ერთსა და იმავე გამონათქვამს როგორც ტიპიურს თუ როგორც კერძოს. მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ ოსვალდ დუკროს შემდეგი გამონათქვამი. Grâce au phénomène de présupposition, il est ainsi possible de dire quelque chose tout en faisant comme si cela n'avait pas été dit. Possibilité qui nous amène à ranger la présupposition parmi les formes de l'implicite. ეს გამონათქვამი მოყვანილი აქ მაგალითის სახით,
შეიძლება განხილული იქნას როგორც კერძო გამონათქვამი, რომლის დათარიღება შეიძლება, რომელიც ეკუთვნის ძუკროს და შედის მისი წიგნის dire პირველ თავში რაღაც გარკვეულ გვერდზე. მაგრამ ასევე შეიძლება იგი განვიხილოთ როგორც ყველანაირი განსაკუთრებული გამოთქმისაგან დამოუკიდებელი გამონათქვამი, მოწყვეტილი მისი გამოთქმის კონტექსტს. ხედავთ, რომ ყველა მოსაუბრე, რომელთაც შეუძლიათ ან შეძლებენ გამოთქვან ეს გამონათქვამი, წარმოთქვამს ერთსა და იგივე გამონათქვამს, სხვაგვარად რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში საქმე ეხება ერთსა და იმავე ტიპიურ გამონათქვამს. ტიპიური გამონათქვამი არის მხოლოდ აუცილებელი აბსტრაქცია. ემპირიულ პლანში კი ყოველთვის გვხვდება კერძო გამონათქვამები, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცას რომ ვამბობთ რაღაც გარკვეულ კონტექსტში, ძალიან კონკრეტულად. კონტექსტის გარეშე წარმოებული ფრაზები და მაგალითები, ისეთები, როგორიც არის le chapartis, les souridans, რომლებიც ხშირად გვაქვს მოცემული გრამატიკის წიგნებში, წარმოადგენს ტიპიური გამონათქვამის ნიმუშს. მაგრამ თუ კი შევხვდებით ამავე გამონათქვამს ერთ კონკრეტულ ნაშრომში, ისტორიულად განსაზღვრულ პერიოდში დაწერილს, რომელიც ეკუთვნის ერთ კონკრეტულ ადამიანს, ასეთ შემთხვევაში, იგი უკვე წარმოადგენს კერძო გამონათქვამის შემთხვევას, კერძო ტიპის გამონათქვამს. ტიპიურსა და კერძო ტიპებს შორის განსხვავება იძენს მნიშვნელობას, როდესაც განიხილავენ მაგალითად ისეთ გამონათქვამს, როგორიც არის c'est moi qui parle. მართლაც, როდესაც გამონათქვამი შეიცავს ისეთ ერთეულს, როგორიც არის je, me, ან მის მორფოლოგიურ ვარიანტებს moi, me, აღარ შეიძლება ვამტკიცოთ, რომ გამონათქვამის მნიშვნელობა დარჩება უცვლელი ერთი გამონათქვამიდან მეორეში. ასევე სივრცის დეექსური ელემენტები იცვლიან რეფერენტს იმის და მიხედვით, რომ როგორ პოზიციაში აქვს სხეული მოსაუბრეს, როდესაც ლაპარაკობს. მაშინ, როდესაც დროის ინდიკატორების რეფერენცია იცვლება გამოთქმის მომენტთან მიმართებაში. დეექსური ელემენტის მნიშვნელობა დამოკიდებული არის მისი ხმარების სიტუაციაზე. დეექსური ელემენტის დენოტატი არ შეიძლება დადგენილი იყოს სამეტყველო აქტის კონტექსტის, მისი მონაწილეებისა და სივრცით დროითი მახასიათებლების გარეშე. ამიტომ, ეგრეთ წოდებულ ფორმალურ სემანტიკაში, სადაც მნიშვნელობა განისაზღვრება დენოტატით, დეექსურ ელემენტიანი წინადადების მნიშვნელობის აღწერა მოითხოვს მიმართვას კონტექსტისადმი. არც დეექსური სიტყვის ლინგვისტური მნიშვნელობა შეიძლება იყოს აღწერილი სამეტყველო აქტის კონტექსტის გარეშე, ვინაიდან დეექსური სიტყვის მნიშვნელობა ეს არის მისი დენოტატის დადგენის წესი ობიექტის სამეტყველო აქტის კონტექსტთან ან მის მონაწილეებთან კავშირის საშუალებით. დეექსისი ემსახურება სამეტყველო სიტუაციის კომპონენტებისა და გამონათქვამის დენოტატიური შინაარსის კომპონენტების აქტუალიზაციას. დეექსისის სფერო მოიცავს მითითებას სამეტყველო აქტის მონაწილეებზე, ეს არის როლებრივი ან როლებრივი დეექსისი, მოლაპარაკესა და ადრესატზე. გამოიხატება სხვადასხვა სახის ნაცვალსახელით, პირველი და მეორე პირი, მე, შენ, ჩემი, შენი. გამონათქვამის მითითებას საუბრის საგანზე, მესამე პირის ნაცვალსახელით გამოიხატება. მითითებას გამონათქვამის ობიექტის სიშორეზე, გამოიხატება ჩვენებითი ნაცვალსახელებით და ნაწილაკებით, ceci, cela. მითითებას შესატყობინებელი ფაქტის დროით და სივრცით ლოკალიზაციაზე, ici et maintenant. გამომდინარე ყოველივე ზემოთქმულიდან, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ დეექსურად ითვლება ისეთი ელემენტი, რომლის მნიშვნელობაში შედის ობიექტის, საგნის, ადგილის, დროის მომენტის, თვისების, სიტუაციის და ასე შემდეგ იდენტიფიკაცია სამეტყველო აქტისადმი, მისი მონაწილეებისადმი და კონტექსტისადმი მისი კავშირის საშუალებით. ახლა განვიხილოთ დეექსისის ტიპები. დეექსისის ტრადიციული კატეგორიებია პირი, ადგილი, დრო. თავდაპირველად წარმოვადგინოთ დეექსისის სხვადასხვა სახის ზოგადი კატეგორიზაცია, იმისათვის, რათა შემდეგ გადავიდეთ უფრო ღრმა და დახვეწილ ანალიზზე შესაბამისი მაგალითებით. პიროვნების დეექსისი ეხება მონაწილეთა როლს, მონაწილეთა როლის კოდიფიკაციას იმ კომუნიკაციურ ამბავში, ეპიზოდში ან ფაქტში, რომელშიც არის წარმოთქმული გამონათქვამი.
კატეგორია პირველი პირი წარმოადგენს იმ რეფერენციის გრამატიკალიზაციას, რომელსაც მოლაპარაკე სუბიექტი ახდენს საკუთარ თავთან. მეორე პირი არის იმ რეფერენციის კოდიფიკაცია, რომელსაც მოლაპარაკე სუბიექტი ახდენს ერთ ან მრავალ მოსაუბრესთან. და მესამე პირი ეხება იმ პიროვნებებთან და ობიექტებთან რეფერენციას, რომლებიც არ არიან არც მოლაპარაკეები, არც თანამოსაუბრეები, რომელთადმიც არის მიმართული გამონათქვამი. ახლა სივრცითი დეექსისი. სივრცითი დეექსისი ახდენს სივრცითი განლაგების კოდიფიკაციას კომუნიკაციურ აქტში მოსაუბრეთა პოზიციებთან მიმართებაში. ენათა დიდ უმრავლესობაში გამოიხატება განსხვავება მაგალითად ახლოსა და შორეულს შორის ისი, ლა, ისი, ლაბა, ფრანგული ენის მაგალითები. დროითი დეექსისი სამაგიეროდ ეხება დროის ინტერვალებისა და წერტილების კოდიფიკაციას იმ მომენტთან დაკავშირებით და იმ მომენტთან მიმართებაში, როდესაც მესიჯი იქნა გაკეთებული თუ მესიჯი იქნა წარმოთქმული ან დაწერილი. ამ უკანასკნელს ვუწოდებთ წარმოთქმის დროს temps de production TP. მოკლედ ასე გამოხატავენ. იგი ზოგჯერ შეიძლება განვასხვაოთ მესიჯის მიღების დროისაგან temps de réception TR. როგორც ეს ხდება მაგალითად ჩაწერილი სატელევიზიო გადაცემის გაშვების დროს, თუნდაც რო ავიღოთ ჩვენი ეს ვიდეო ლექციები. ესე იგი, მისი ჩაწერა წარმოთქმის დრო არის სხვა და როდესაც თქვენ ამას მოусმენთ, ეს არის სხვა, ესე იგი განსხვავდება ერთმანეთისაგან. ჩვეულებრივ დროითი დეექსისი კოდიფიცირებული არის დროის დეექსურ ზმნიზედებში, როგორებიც არის maintenant, alors, hier, cette année. მაგრამ ყველაზე მეტად ეს ხდება გრამატიკული დროების საშუალებით. ამ ძირითად კატეგორიებს უნდა დავუმატოთ დისკურსის ან ტექსტის დეექსისი და სოციალური დეექსისი. პირველს ტრადიციულად უწოდებენ ანაფორას და იგი დაკავშირებულია იმ რეფერენციის კოდიფიკაციასთან, სადაც ათავსებენ გამონათქვამს. მაგალითად, voilà ce qu'il m'a dit hier, სადაც voilà შემოჰყავს ან იტყობინება სხვათა სიტყვის შესახებ. Tu devrais te reposer. Voilà ce qu'il m'a dit hier. Voilà ce qu'elle m'a dit hier. Tu devrais te reposer. სოციალური დეექსისი ეხება სოციალური განსხვავებების კოდიფიკაციას მონაწილეთა როლებთან მიმართებაში და განსაკუთრებით იმ სოციალური ურთიერთკავშირის ასპექტებთან მიმართებაში, რომლებიც არსებობს მსმენელსა და მოლაპარაკესა და მსმენელს შორის, ან მოლაპარაკესა და იმ პიროვნებას შორის, რომელზეც იგი საუბრობს. ეს ნიშნები ყოველთვის ჩანს ხოლმე ნაცვალსახელების მიმართვის ფორმულების არჩევაში. სოციალური დეექსისი შეიძლება ჩავრთვალოთ ბევრ მეცნიერთან ერთად პიროვნული დეექსისის განსაკუთრებულ შემთხვევად. ამგვარად, დეექსურ გამონათქვამად ითვლება ლინგვისტური ერთეულები ან მორფემები, რომელთაც საფუძვლად უდევს დეექსური ხმარება. საერთოდ არსებობს აზრი, რომ დეექსის აქვს ეგოცენტრული ორგანიზაცია. უჩინარი ათვლის წერტილები, რომლებიც ქმნიან დეექსისის ცენტრს, შემდეგნაირად არიან გადანაწილებული. ცენტრში მყოფი პიროვნება არის ის, ვინც ლაპარაკობს. ცენტრალური დრო, ეს არის გამონათქვამის წარმოთქმის დრო, temps de production. ცენტრალური ადგილი, ეს არის მოლაპარაკის პოზიცია გამონათქვამის გაკეთების დროს. დისკურსის ცენტრი, ეს არის წერტილი, რომელშიც მოლაპარაკე გამოთქვამს თავის გამონათქვამს, აკეთებს გამონათქვამს. სოციალურ ცენტრს განაპირობებს მოლაპარაკის, თანამოსაუბრისა და იმ პიროვნების სოციალური სტატუსი, პიროვნების ან პიროვნებების სოციალური სტატუსი და რანგი, რომლებთანაც არის ლაპარაკი. დეექსტური გამოთქმები ისე შეიძლება იყოს ნახმარი, რომ გადანაცვლებული იყოს დეექსტური ცენტრი სხვა თანამოსაუბრეებისაკენ. როდესაც ხდება რულების გაცვლა, მაგალითად მოლაპარაკესა და მსმენელს შორის, სამყაროს კოორდინატები ქმნიან სოციალურ სივრცით და დროით ცენტრს იმ პიროვნების ირგვლივ, რომელსაც წინა შემთხვევაში ჰქონდა მსმენელის როლი, მაგრამ ეხლა უკვე აქვს მეწყვილე სუბიექტის როლი. საჭიროა ანალიტიკურად განვასხვაოთ დეექსტური გამოთქმების გამოყენების სხვადასხვა ტიპი. ზოგიერთ დეექსტურ გამოთქმას შეიძლება ჰქონდეს ანაფორული ხმარება. ასეთ შემთხვევაში ერთმანეთს უპირისპირდება ამ გამოთქმების დეექსური და არადეექსური ხმარება.
ან დეიქტური, ან დეიქსური. მართალი რომ გითხრათ, ზუსტად არც ვიცი როგორ უნდა კარგად გამოვთქვა ეს ტერმინი. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ დეიქსისი არ არის დამახასიათებელი მხოლოდ დანაწევრებული მეტყველებისათვის. დეიქტური ფუნქცია შეიძლება შეასრულოს ჟესტიკულაციამ. ამ შემთხვევაში ჟესტიკულაციის დეიქსური ხმარება უპირისპირდება სიმბოლურ ხმარებას. გარკვეულ სიტუაციაში გამოყენებული დეიქტური ჟესტიკულაციის ელემენტები შეიძლება ინტერპრეტირებულ იქნას მხოლოდ და მხოლოდ აუდიო-ვიზუალურ, ტაქტილური ან ყოველ შემთხვევაში ფიზიკური კონტროლით. Ça c'est authentique, mais ça c'est faux. Ce n'est pas lui, le duc, c'est lui. Lui, c'est le majordome. წარმოვიდგინოთ ახლა ამასთან დაკავშირებული ჟესტიკულაცია. ძალიან ცოტა არის ენაში სიტყვები, რომლებიც შეიძლება გამოყენებული იყოს ექსკლუზიურად ჟესტიკულაციის ფუნქციით. Voici, à la vôtre. დეიქტური ელემენტების სიმბოლური ხმარება მოითხოვს მხოლოდ სივრცულ-დროითი პარამეტრების ცოდნას კომუნიკაციური ფაქტის შესახებ, ზოგჯერ სოციალურ და ტექსტუალურ პარამეტრებსაც. Cette ville est vraiment belle, მაგალითად. სიმბოლური ხმარების ინტერპრეტაცია ეხება მხოლოდ კონტექსტუალურ კოორდინატებს, რომლებიც არის მონაწილეთა განკარგულებაში გამონათქვამის გამოთქმამდე. სამაგიეროდ, ჟესტების ხმარების ინტერპრეტაციისათვის აუცილებელია კომუნიკაციური ფაქტის მუდმივი ფიზიკური კონტროლი.